ხალხო, ხვალ ვაპირებ რომ გავტესტო და გადავიღო ეს მანქანა, მაგრამ მანამდე მინდა რომ ვაჩვენო ჩემ ძმაკაცს. პირველ რიგში ძმაკაცი ვთქვი. რა ტატო ბაციკაძე რა თქმა უნდა იციან. აი ეს მანქანა მინდა რომ გაჩვენო. და რატო? ელექტრომობილია, მარტო მაგას გეტყვი? ხო. ახალია? ხო. და მაინტერესებს დავასტიკერეს, ნახე, აი, ლოგო დამალულია. სხვანაირად ვერ დაიდენტიფიცირებ. მე დარწმუნებული ვარ, რა მანქანა არის და მაინტერესებს რა შეგრძნებებს და ემოციებს წამოიღებს, რა მანქანა შეიძლება იყოს ეს. როგორ ეხა გინდა რომ გითხრა უკვე ჩემს არა, მოდი, როცა შენ გინდა, პროსტა რა გავატარებ ვერ მიხვდები, მაინც რა არის ამანქანა შეგინდა. ატარებით ვერ მიხვდები. შიგინთაც დასტიკერებული მაქვს, გული მაქვს და საჭო მაქვს დასტიკერებული. და იბთად ეკრანზე ან რაღაცაზე არ ჩანს არა? ეკრანზეც არ ჩანს ეს. ვა, 4 კარიანია? 4 კარიანია, SUV-ა, ანუ მოჯიპოა. ანუ რატო მოგიყვანე ხა შენ და ჯერ ერთი რომ მთელი YouTube სამყარო გიცნობს და მეორეც ერთი რომ არა მისტერ ხო არ ვარ YouTube საქართველო ხო და მეორეც ერთი ძალიან თავდავალი ხო და მეორეც ერთი მაინტერესებს ადამიანი რომელიც არ არის ავტომობილისტი კი მანქანას გყავს და ძალიანაც გიყვარს მანქანები და დიდი ხანია მართავ მაგრამ არ არის ავტომობილისტი რა იმას მიიღებს რა ემოციას მიიღებს რა მანქანა შეიძლება იყოს ეს იმიტომ რომ დღეს ბევრი ყველა მანქანა ერთმანეთს გავს მოდი ესე ვთქვა თუ არ არის რაღაცა Ferrari და ამ კლასის მანქანები ერთმანეთს ფეხბურთელებით არიან? ო, ზუსტად. გერმანული მანქანა რაც ხა ისეთი Mercedes, BMW, Audi, Volkswagen-ი ეგ არ უნდა იყოს. ვიზუალურად არ გავს. წააგავს და გავს აზიურს. აი მოდი უკიდურეს ნახოთ. Toyota, Honda, Hyundai შეიძლება, ხო ხტები? ეს რომელი წელია 20? ახალი 2025-ის ჩათვალე. საქართველოს ეხლა ხან შემოვიდა, ჯერ არავის არ ყავს. მართლა? შეიძლება ერთ-ორ კაც ყავდეს, მაგრამ ძალიან ახალი შემოსულია ქვეყანაში. ვა. ერთ რამეს გეტყვი, რომ კონტინენტის ხრივ სწორად ხარ. მოდი ხა ჩავჯდეთ მაშინ. ანუ აზიურია. ევროპული არ არის, ამერიკული არ არის. აჰა, კაი. აფრიკული ვერ იქნება. ჩავჯდე? ნიგერიული მანქანა. დაჯექ საჭესთან. დავიძრათ, აბა? ჰა? დავიძრათ. ეგ მარტივი სათქმელია დავიძრათ, მაგრამ რანაირად უნდა დავიძრა, არ ვიცი. დაქოქვამაც არ ჭირდება. ჰა? პირდაპირ დაქოქილია. ასე კი ეხა დაქოქილია? კი, ანუ მზად არის წასასვლელად. ეხა მანქანა დაქოქილია? კი. არაფერი არ შეცვლა. არაფერი არ შეცვლა, გასაღებით რო აღებ, ჩაჯდები და მზად არის წასასვლელად. ასევე რომ მორჩები, რომ გადახვალ, არაფერს გათიშვა არ ჭირდება, დაკეტავ მანქანას და ჩაქრება ყველაფერი. ელექტრო არა. ხო, აქ დაახლოებით 215 ცხენის ზალა, 60 კილოვატიანი ელემენტი, გადის 430 კილომეტრს ერთი დატენვით. 430 კილომეტრს ერთი დატენვით? კი. ნუ ეგ გააჩნია სპორტით თუ იარე ვერ გაივლის 430-ს და ეკოთი თუ იარე მეცაც გაივლის რაღაც ეგეთია დაახლოებით რა. აი რა შეიძლება ღირდეს ეს მანქანა 2025 წლის ელექტრო, რა ფასი შეიძლება კონდეს? 2025 წლის. ელექტრომობილია. თან ელექტრომობილია არის ძალიან კაი სატარებელია, ეხლა რო ვატარებ მაგრამ სიამოვნებს. ნუ ეს ეკრანები და მასაჟები და ამბები და ეს ხო რავი, რაღაცება გამოკვირვა რაც მაგალითად ის რომ მანქანა რო ჯდები დაქოქილი როა, ეგ ძალიან გამოკვირვა მაგ ფაქტმა. მინდა რომ ისეთი ძალიან არ ავწდე რა და აი ვიტყვი ალბათ რავი 35,000 უფრო ნაკლები ღირს? ხო? სინამდვილეში? მაინც ბევრი ნაკლები არ ეღირება 30,000-ზე არა? ხო. ბიჭო რავი ბევრი ნაკლები არ ღირს. მაგრამ 30-იც მენაკლება მე 30-იც ძალიან ცოტავა სიმართლე გითხრა. კი. იმიტომ რავი, ისეთი მანქანა ჩანს რომ 30,000-ად გამიკვირდებოდა რო გეთქვა რომ კი 30 ღირს. ყველაზე ისეთი ვთქვი რა, ყველაზე ცოტა. ანუ 30-35 თქვი თავიდან. ხო, მაგრამ ყველაზე ცოტა ავიღე რა, წარმოდგენაში მაინც რაც ქონდა. ეგ იმის ბრალია რომ აზიურებზე წავედით და რეალურად უფრო დავაგდე ფასი თავში კი. გამოვრიცხეთ რომ იყო ის არაფერი, არ არის გერმანული რაღაცა პრემიუმ ბრენდი. ისე რომ ჩაგესვი ხა მანქანაში, გარედან რო არ შეფასებინა არ წავსულიყავი აზიურს და რაღაცა, ბევრად მეც ვიტყავდი, კი. კიდევ ვერ გეტყვი, 28,300 28,000 ღირს ეს? ხო. ნუ 28,000 ჩემი აზრით ამ მანქანისთვის. აუ, იაფია.
ეგ უნდა ზუსტად წარმოებელსაც რო ეკითხვა. ხო არა, იმიტომ რომ რავი. იმიტომ რომ რეალურად, აი, მოდი გავხსნათ ახლა კარგი. მე ხა მანქანების ის არ ვარ, რა ქვია. ხო, არა, მაგიტომაც მოვედი შენ. რასაც რომ მანქანების რაც ვიცი ფასები მანქანების და ეს მანქანა რა შტაბეჭდებას მიტოვებს 28,000 მე იაფას მარტო რა ვიტყვი. 30-იც ყველაზე დაბალი ბარიერი ავიღე. ყველაზე მე მეგონა იტყოდი რომ არ არის მეტი. გარანტია რამდენი იქნება? აუ არ ვიცი. 6 წელი აქვს გარანტია მანქანას და 8 წელი ელემენტს. ეხა დავები? 8 წელი ელემენტი. მარტო ელემენტი მთავარია აქ ეხა ელექტრომობილში ვიყავთ, ხო? ხო, რასაკები ამარა ხა ნაწილები არა აქვს სხვა კიდე? ხო და ელემენტიზე აქვს 8 წლიანი გარანტია. ანუ 8 წელი ელემენტს არაფერი არ მოდის. ელემენტს რამე რომ მოუვიდეს, გიცვლია. უფასო გიცვლია. დანარჩენზე, დანარჩენი უკვე 6 წელი ყველაფერი რა, აქ ელექტროობა, სავალი ნაწილი და ასე შემდეგ. შვენიერი მანქანაა. ჩემი დილეტანტური მოსაზრება ვაინტერესებს. კაი გამოვიდა ეს მონაკვეთი, რომ რაღაცები დავგვიგმოთ, ხა? რაღაცები დავგვიგმოთ ხოლმე ერთად და გავტესტოთ. ბაზარი არა, სიამოვნებით. ეს არის ჩინური. ოკეი. ჩინური რაღაცები ვიცი. არის Geely Galaxy EX5. გალაქტიკა, Geely გალაქტიკა. არ გამიგია. სიმართლე რო გითხრა. Geely არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჩინური ავტომწარმოებელი და ყველაზე ისეთი ევროპული ბაზისში შექმნილი მანქანაა. ეს არ არის მარტო ჩინეთისთვის. არის ძალიან დიდი კონცერნი და ეს რეალურად ევროპული ბაზისში შექმნილი ავტომობილი არის. აჰა. მადლობა. არაფერს გაცნობა, მადლობა. პირიქით გამისწორდა ძალიან. მაშასე, თქვენ ახლა ხედავთ ჩემთან ერთად Geely Galaxy EX5-ს. ასეთ სახელწოდების SUV-ს, რომელსაც თვითონ Geely თავის ოფიციალურ ვებგვერდზე სახელის ქვეშ აუცილებლად უწერს ესეთ რამეს Next Generation SUV. ძალიან თავი განაცხადია მომდევნო თაობის SUV. ჩვენი მისია ახლა კარგად ნელ-ნელა შევისწავლოთ ეს მანქანა და გითხრათ რამდენად შეესაბამება ის აი ესე დევის რასაც ქვია შემდეგი თაობის SUV. არა ამ თაობის, არამედ შემდეგი თაობის. და პლუს ამას რამდენად შეესაბამება მის სახელწოდება Galaxy, ანუ გალაქტიკა. ამ ავტომობილს უყვართ ზოგადად ჩინელებს აი ესეთი მაღალფარდოვანი სიტყვების გადმოფრქვევა, როდესაც თავაზობენ ახალ მოდელს და ეს არის სწორედაც რომ ახალი მოდელი სულ ახლახანს ჩამოვიდა Geely ცენტრი თეგეტაში და ჩვენ რა თქმა უნდა მაშინვე ვისარგებლეთ შემთხვევით და შევეცდებით რომ კარგად გაგაცნოთ. რაც ყველაზე საინტერესო და დამაინტრიგებელია აი ამ ახალ მოდელთან დაკავშირებით, ეს არის მართლაც სრულიად ახალი მოდელი Galaxy EX5, რომელიც ახლახან შემოვიდა Geely ცენტრი თეგეტაში, არის ის რომ მანქანას აქვს 6 წლიანი გარანტია ყველაფერზე და პლუს ამას 8 წლიანი გარანტია მხოლოდ ელემენტზე. ეს არის ძალიან თამამი და ძალიან ესეთი მიმზიდველი განაცხადი. ასეთი გარანტია იშვიათია ხოლმე. მით უმეტეს ელექტრომობილზე. მე მინდა გითხრათ ის რომ ამ მანქანას აქვს მოგებული 3 დიზაინ ევარტი. ეს თქვენთან შეაფასოთ, იმიტომ რომ დიზაინი არის ძალიან ესეთი ინდივიდუალური საკითხი, არ არის ძალიან გამომწვევი, არც ძალიან მოსაწყენი, ოქროს შუალედი აქვს დაჭერილი და გვთავაზობენ სტანდარტული თანამედროვე SUV-ს დიზაინს, როგორცაც გვთავაზობს ყველა თავმომწონე ბრენდი. ეს არის ელექტრომობილი და უნდა ვთქვათ პირველ რიგში რამხელა ელემენტი აქვს. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ყველაზე დიდი, რაც კი შეიძლება ჰქონდეს, ეს არის 60 კილოვატ-საათიანი ელემენტი. რესურსი მისი WL ტიპის მიხედვით არის 430 კილომეტრი. ეს რესურსი არ არის მაქსიმუმი, იმიტომ რომ მე რაც შევატყვე, ცოტა უფრო მეტი შეუძლია, მაგრამ გააჩნია როგორი ვლით და რას გამოიყენებთ, უფრო ნაკლებიც. ეს არის WL ტიპის მიხედვით და არის ესე ვთქვათ საშუალო სტატისტიკური მისი რესურსი. თუმცა ამაზე ოდნავ უფრო მოგვიანებით, როცა გადავალ უკვე საჭესთან და მართავ, იქ დავაკვირდები ხარჯს, ანუ რას წვავს იმ მომენტში, რას წვავს არა, რას იყენებს იმ მომენტში და ასე შემდეგ. ამაზე ცოტა უფრო მოგვიანებით. სიმძლავრე შეადგენს დაახლოებით 215 ცხენის ძალის ტოლფას, რაც არ არის ცოტა, მანქანის წონა არის დაახლოებით 1.5-ზე მეტი 1.6 ტონა, ან 1.7 გააჩნია კომპლექტაციას, ეს არის ფაქტობრივად მაქსიმუმი, რაც ამ მანქანას შეიძლება ჰქონდეს კომპლექტაციის მხრივ. არის ასევე 50 კილოვატ-საათიანი ელემენტით, მაგრამ ის უფრო ნაკლები რესურსით არის და ეს არის 60-იანი. 320 ნიუტონ-მეტრი აქვს. არც ეს არ არის პრინციპში ცოტა. ელექტრომობილია და მისი აჩქარებაა ძალიან საინტერესო და ჩქარდება 100 კმ/სთ-მდე 6.9 წამში. ეს არ არის რა თქმა უნდა გრანდიოზული შედეგი, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ მის მონაცემებს, ეს ძალიან ისეთი ნორმალური და კარგი აჩქარებაა ელექტრომობილისთვის. რაც ასევე მნიშვნელოვანია და აუცილებლად გითხრათ არის ის, რომ ეს არის კონკრეტულად წინაამზრავიანი ეგზემპლარი.
რას ნიშნავს იმას, რომ უფრო მეც გაივლის, ვიდრე სრულამძრავიანი გაივლიდა და ზოგადად იმის თქმაც მინდა, რომ სრულამძრავიანი ელექტრომობილი ხშირად არ არის ხოლმე გონივრული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ არ შეუძლია მას ბევრი კილომეტრების გავლა. ასე რომ თუ თქვენ არ გჭირდებათ მაინც და მაინც სრული ამძრავი, რაც თანამედროვე საქართველოს პირობებში პრინციპში ძალიან აუცილებელიც არ არის, იმიტომ რომ ზამთარში მაგალითად კარგი ზამთრის საბურავებით თქვენ წინა ამძრავითაც ძალიან ბევრ ადგილზე მიხვალთ, მაგ შემთხვევაში ყველაზე გონივრულია რომ აიღოთ წინა ამძრავიანი, როგორც ეს არის. მოდი ახლა პროფილში შევხედოთ ჯილი Galaxy EX5-ს. მისი სიგრძე არის 4 მეტრი და 60 სანტიმეტრი. ბარემ აქვე ვთქვათ, რომ სიგანი აქვს 1.9, სიმაღლე 1.7 მეტრი და თვლების ბაზა 2 მეტრი და 75 სანტიმეტრი. ბარემ თვლებზე გადავედი და აქვე ვიტყვი, რომ 19 დუიმიანი დისკები უყენია ამ წუთას. როგორც კი უახლოვდები, იღება და იკეტება, როგორც ხედავთ და აქვს ესეთი სახელურები, რომლებიც შესულია ბოლომდე შიგნით. ესეც თანამედროვე ელექტრომობილებზე თანამედროვე ეგრეთ წოდებული next generation ავტომობილებისთვის დამახასიათებელი თვისებაა. უკნიდან შევხედოთ, მოდით ბარემ დიზაინი აქვს ისეთი სრულიად თანამედროვე, ბევრი ისეთი დეტალის დანახვა შეიძლება, როგორიც აქვს ხოლმე ზოგადად თანამედროვე მანქანებს, საერთო ჯამში არის კარგად რომ ვთქვათ, ესეთი შეკრული თანამედროვე საკმაოდ დახვეწილი დიზაინის მქონე მანქანა, სხვა შორის საკმაოდ დიდი საბარგულითაც. ეხლა გადავინაცვლოთ სალონში. ჩავჯექი უკან, იმიტომ რომ უკან აღმოჩნდა ძალიან ბევრი სივრცე. აი ნახეთ, წინა სავარძლები გასწორებულია ჩემს ზომაზე და რამხელა სივრცეა მუხლების წინ, მე არ ვარ დაბალი თან და რაც ასევე ძალიან საინტერესოა, აი აქ არ აქვს ის ტრადიციული, რაც მანქანებში იცით ხოლმე, ესეთი შუაში ეს ბარი და პირდაპირ ესეც მატებს რა თქმა უნდა სივრცის შეგრძნებას. სივრცის შეგრძნებას მატებს ასევე აი ეს პანორამული ჭერიც და სავარძლებიც მოძრაობს. მართალია აი ეს შეგიძლიათ დააყენოთ, შეგიძლიათ უფრო გადაწიოთ. ნუ რა თქმა უნდა ხელის ჩამოსადებიც აქვს თავისი ყავის ჩასადები და აღმოვაჩინე ერთი ძალიან საინტერესო რამ. უჯრა. აი ესეთი უჯრა. ესე იკეტება, ესე იხსნება და აწერია რომ მაქსიმუმ 3.5 კილო რაღაცა შეგიძლიათ ჩადოთ. მოდით ახლა ვნახოთ რა ხდება ინტერიერში. ამ ავტომობილის სალონში, მძღოლის სამუშაო მაგიდაზე პირველ რიგში. გარემო არის ძალიან ისეთი ელექტრომობილისთვის დამახასიათებელი. არ არის გადატვირთული ღილაკებით, თუმცა არის რამდენიმე ჰაპტიკური ღილაკი დატოვებული. ეს არის პირველ რიგში კლიმატ კონტროლის 2 ღილაკი, იმის რომ გადავრთოთ ავტოზე, შევცვალოთ დაბერვა, გავაკეთოთ ის რომ მხოლოდ ინტერიერის აერი დაუბეროს, ან ჩავრთოთ საქარე მინის გათბობა და ორთქლის მოშორების თემა. აი ეს 4 ღილაკი აი აქ. საჭე არის საკმაოდ უცნაური, არ არის მრგვალი. დატრიალებისას ესე სპორტული მართვისთვის მე მირჩევნია რომ ის იყოს მრგვალი და უპირატესობას ვანიჭებ რა თქმა უნდა მრგვალ საჭეს, მაგრამ თუ თქვენ გინდათ რაღაცა განსხვავებული, თან არაკომფორტული ნამდვილად არ არის და მალევე შეეჩვევით, გაქვთ აი ესეთი საჭე. გვაქვს აი ესეთი დიდი ეკრანი, 12.3 დუიმიანია, თუ ეხლა მე არ მეშლება. და აი ეს ეკრანი არის ძალიან სწრაფი, ძალიან ჭკვიანი, ძალიან კარგი გრაფიკით. ფაქტობრივად ეს არის პრემიუმ ხარისხის ეკრანი, პრემიუმ ხარისხის გრაფიკა. და ძალიან ბევრი მაგარი ფუნქცია აქვს. პირველი რაც თვალში ხვდება არის მასაჟის ფუნქცია. მასაჟების აკეთებს ძალიან კარგს, აქვს რამდენიმე ვარიანტი, ახლა დავიწყე მე მასაჟის კეთება უკვე და არის 6 მასაჟი. Vehicle settings, ანუ ავტომობილის პარამეტრები არის აქ. საიდანაც ვაკონტროლებთ აბსოლუტურად ყველაფერს, მათ შორის მძღოლის ასისტენტ სისტემებს, ადაპტირებად კრუიზ კონტროლს, ზოლის შეცვლის ასისტენტს, რაც მე არ მიყვარს ხოლმე და მაშინვე ვთიშავ, იმიტომ რომ არ მჭირდება, მაგრამ კარგია უსაფრთხოებისთვის და ბევრს უყვარს. ხო, შეჯახების საწინააღმდეგო სისტემა აქვს, ავტომატური დამხრუჭების სისტემა, განათებებს ვაკონტროლებთ აქედან, ავტომატურზე რა თქმა უნდა დაყენებულია თავიდანვე. მოდი ახლა შევმოწმოთ ხმოვანი ბრძანების სისტემა, რომელსაც ძალიან სწრაფად ამუღამებს თვითონ აი ეს სისტემა.
არის ძალიან სწრაფი. ამისათვის საჭიროა რომ თქვათ მივესალმოთ მანქანას. მაგალითად, Hi Geely. How may I help you? Open driver's window. Of course. Of course. ხანდახან მეუბნება of course, ხანდახან მეუბნება sure, ანუ მანდაც ტავტოლოგიებს ცდება და სინონიმებით მელაპარაკება. Hi Geely, close the driver's window please. Okay. ეხლა okay მითხრა. Hi Geely. What would you like me to find for you now? It's cold in the car. All right. აუწია ტემპერატურა. ცივა მეთქი და ტემპერატურა აუწია 17-დან 19-9-მდე აწია. ძალიან კარგი კრისტალური ხმა გამოდის აუდიო სისტემიდან. აქვს ძალიან კარგი head-up display, ანუ საქარემინაზე პროექცირების სისტემა. მთელი დღე, როდესაც ვიღებდი და იმ ნაწილსა და არ დავდიოდი, ჩართული ქონდა კონდიციონერი, იმიტომ რომ ცხელოდა და არ გამოგვირთავს და ამ წუთისთვის ხარჯი არის 16.2 კილოვატ-საათი 100 კილომეტრზე. რაც არ არის ბევრი, მაგრამ თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ მთელი დღე ჩართულია კონდიციონერი, მათ შორის როცა გაჩერებული იყო მანქანა, ძალიან კარგი შედეგია. მე მინდა რომ გადავერთო უკვე კომფორტზე, ამ შემთხვევაში და მე სპორტიც ვცადოთ, ოღონდ რეკუპერაციას დავტოვებ მაღალ დონეზე, იმიტომ რომ მაინც ყოველთვის დაიტენო, შეგიძლიათ შეცვალოთ თუ რეკუპერაცია არ გინდათ ხოლმე, ასევე შეგიძლიათ შეცვალოთ მუხრუჭის პედალი როგორ მოქმედებს კომფორტულად თუ სპორტულად, მაგასაც გაჩვენებთ, ჯერჯერობით კომფორტის რეჟიმში დავიძრათ. ჩვეულებრივი ელექტრომობილისთვის დამახასიათებელი აჩქარება, უпростоრად არაჩვეულებრივი სხვებისთვის, ისინი ვინც შიგაწვის რავიან მანქანებს მართავენ, აბსოლუტურად უხმაურო. ხო, ხმაურის იზოლაცია, აბა ვნახოთ. გარეთ ქარია, მინდა გითხრათ. ოღონდ ეგ ხმა არ არის შემაწუხებელი, ძალიან კარგი ხმაურის იზოლაცია აქვს, ხმის იზოლაცია. ბევრ პრემიუმ ბრენდს შეეჯიბრება. აი ძალიან რბილად კომფორტის რეჟიმში აი ამ ცუდ გზებზე გადადის საკმაოდ კარგად. მოდი უცებ გადავართავ ახლა სპორტზე. და ალბათ ცოტა უფრო ისეთი გაწითლდა. აჩქარებამ რა თქმა უნდა მოიმატა. მაქსიმალურად იყენებს 3 წუთისთვის, ხო, მოხვევაც გახისტდა. მოხვევაც გახისტებულია. აბა ნახოთ ცოტა უკვე ლიმიტზე. როგორ ივლის. გაეკრო ასფალტს. კარგია. ხო, ხისტი არ გახდა სავალი ნაწილი, უფრო მეტი სიხისტე ახასიათებს ხოლმე ზოგადად სპორტის რეჟიმს, ეს მაინც რბილი რჩება, მაინც ლივლივებს, გათვლილია აბსოლუტურად კომფორტზე, მაინც მიუხედავად იმისა, ანუ სპორტის რეჟიმში აკეთებს იმას, რომ მოხვევა ცოტა ხისტდება, ცოტა უფრო მკაფიო ხდება და ჩქარდება უფრო სწრაფად, ხარჯავს მეტ ელემენტს, მეტ ენერგიას, უფრო სწრაფია, უფრო აგრესიულია და მეტი პრინციპში არც არაფერი. სავალი ნაწილი პრინციპში ისევ ისეთია, როგორც იყო რბილი. ამ მანქანას უნდა რომ იყოს კომფორტული. რეკუპერაცია მაქვს უმაღლეს დონეზე დაყენებული, ხო ესეა driver setup, კი ბატონო. აი 100 კმ/სთ სიჩქარე და საერთოდ აუშვებ მარჯვენა სატერფულს. აუშვი. დაღმართზე ვართ. დაიწყო დამოხრუჭება. თან დატენვა. თანამავდროულად მუხტავს ბატარეას. შეიძლება ბოლომდეც კი გააჩეროს. კი ბატონო. ახლა საინტერესო ბოლომდე გაჩერდეს. წესით ბოლომდე არ უნდა გაჩერდეს. არა, შეიძლება გაჩერდეს. კი ბატონო. ძალიან საინტერესოა. ფაქტიურად გაჩერდა 16, 15, 14, 13, 10 კმ/სთ. ჩამოიყვანა დაღმართზე 9, 8, ну ცხადია, ახლა უკვე გაჩერდება.
აი ესეთი ძალიან ძლიერი რეკუპერაცია აქვს ამ მანქანას და ეს მე მგონია რომ თუ ამას ხშირად გამოიყენებთ და ალბათ გამოიყენებთ რეკუპერაციას ძალიან დაეხმარება ელემენტს. მე თუ მკითხავთ, ძალიან თავისუფლად შეიძლება რომ ამ მანქანის საშუალო ხარჯი, აი მიუახლოვდი ხაზს და მაშინ შემატყობინა, საშუალო ხარჯი იყოს სადღაც 13 კილოვატ-საათი, რაც 60 კილოვატ-საათიანი ელემენტის შემთხვევაში ძალიან კარგი მაჩვენებელია გაივლის უფრო მეტ კილომეტრებს ვიდრე გვპირდება მანქანა თავიდან. მაშასე, მოდით შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი დღე და გავცეთ იმ კითხვებს პასუხი, რაც თავიდან დავსვი. პირველ რიგში, არის თუ არა ეს მანქანა next generation SUV, ანუ მომდევნო თაობის SUV? არის. იმიტომ რომ არის ელექტრომობილი და აქვს ფაქტობრივად ყველაფერი, რაც შეიძლება ელექტრომობილს ჰქონდეს და აქვს 6 წლიანი გარანტია მანქანას და 8 წლიანი გარანტია ელემენტს. რაც მთავარია, ეს ავტომობილი შექმნილია ევროპული ბაზრის გემოვნების მიხედვით, ანუ ევროპული ბაზრისთვის. ამას მოწმობს ის ფაქტიც, რაც აქამდე არ აღმინიშნავს ამ ვიდეოში, რომ ევროპის უსაფრთხოების წესებით Euro NCAP-ის მიხედვით, ანუ Euro CAP-ის მიხედვით, როგორც ამას ვამბობთ ხოლმე, აქვს 5 ვარსკვლავი მიღებული უსაფრთხოებაში. ეს არის მაქსიმუმი. სხვაგანაც 5 ვარსკვლავი აქვს, მაგრამ თავარი აქ არის სწორედ Euro CAP-ი. ანუ სრულიად ევროპული SUV-ია. რაც შეეხება ფასს, აი ზუსტად აქ შემოდის ჯილის ერთ-ერთი მთავარი პლუსი. $28,300 ეკვივალენტია ლარში ამ მანქანის ფასი ახალ მოდელია. ასეთ ფასად ამ კლასის ელექტრომობილს ისევ ჩინურს თუ იპოვით, ან ამაზე დაბალი ფასის მქონე შეიძლება იპოვოთ, მაგრამ იმ მანქანას, იმ ჩინურს არ ექნება ის კლასი და ის სოლიდურობა, რაც აქვს ჯილის. ასე რომ, თუ თქვენ შეადარებთ მაგალითად უფრო თავმომწონე ბრენდებს, ამ ფასში გამორიცხულია ამ კლასის ელექტრომობილის ყიდვა ახლის. ცხადი არ უნდა დაგვაუწყდეს მისი გარანტიაც. 6 წელი სრულიად ავტომობილზე და 8 წელი ელემენტზე. მოკლედ, რომ შევაჯამო, გალაქტიკა შეიძლება ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, მაგრამ ჩინურ ავტოწარმოებაში მისი ფასთან შესაბამისობიდან გამომდინარე, ნამდვილად შეიძლება ეწოდოს გალაქტიკა.